ლაპარაკო, შელაპარაკო ფოლტი წინახელისუფლებაზე. დიახაც კორუპირებულებს არ ინდობდნენ. დიახაც ის გეცნი შენ ფუჩი ძალიან. ხალხანებო დაღეჭა. ხალხანებო დაღეჭა. კორუპირებული. აი მუიშვეთ ხელს არა კომპიუტერით, არა კორუპირებულით ველიჯდა ციხეში. ახლა წონაცობებიდან რა გამომიყვანო? ეხლა ძალიან ბევრი ზის ეხლა. პოლიტიკური ნიშნის არავინ რა. მე ძალიან გთხოვ თქვენ რომ ასე გასაგებია ძალიან ბევრი საქმეები გადაწყდა, მაგრამ ნუ გამოვყავთ. ბატონო გია. უკაცრავა და მეც გადაგეთია მაგრამ ნუ მაჭო ნუ აკეთებთ ისეთ განცხადებას? მე თქვენ დავი დამოკიდებულებაზე შემწვალ. ბატონო გია, მოდი შეხა თქვენთან და თქვენთან მიმართებაში არის ეს ოჯახური ტრაგედია, ჩემშილებს ვერ უხსნი. რატო ვიჯექიებს თქვენ ციხეში? აი გეუბნებით პირდაპირ და თქვენაც გადასწადებად იცით. იმ ყველა კომპლექსი არავინ არ უვაზრებს. ის საქმე ზათია. ანუ ეს ფიტო იყო. მე ფიტო არ იყო. თქვენ მაგას გასხოვები. თქვენ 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 გასხოვები. ლომოლაც ერთ საღამოს ხუთი ექიმი დაიჭირა ბოქში. ამ ხუთი ექიმიდან ერთი ერთში გარდაიცვალა. მეორე ახლა წევს. დაგაგას ხუთი. იქ ამიგეს ტრამისაგა მიღებული. ეს ის ხელისუფლება, ლომოლაც გულამ ხაიდავას სიცოცხლე იწყებლა. ეს ის ხელისუფლება, ლომოლაც ჯუმბელში გობავას ერთში იწყებლა ვისისისა სიცოცხლე. так идеалов уадаи შესწონები გვაქვს ჩვენ უადაი შესწონები გვქონდა ეს ხელისუფლება არგინა ესეთი პლიუს ნიშნებით ბატონია ბატონია უკაცრავი დარეჯა დარეჯა დაუკოვება ხა დაუბას მე თუ ამ თემაზე საუბარ გააგრძელებ ბატონოგია ფერმა ხელისუფლება 10 წლის ბაში მოკლა აი ესე მოვიდა ხელისუფლება 10 წლის ბაში არ დაგოვიდია არ დაგავიწყდა და უამრავი ადამიანი მოკლა გუასია ლაპარაკი სახელების და გვარების პირონებებზე რომ შემოდის. ვის უნდა უთხრას გუშინ აქ ბატონა გია თქვა? არის პირონება აქა და ფიქრული აქა იმ ადამიანზე ლაპარაკი რომელმაც დარბაზი დაწვა პასუხი გაგაცა. ხო და ახლა მომისმინე შენ რა ახალგაზრდა ადამიანი ხანდა? აქ შეურაცხყოფას მიაყენებ ადამიანს და გაიქცევი ეგრე არ არის რა ხერხული. კიდე ბევრ რაღაცას არ ვამბობთ ახლა ბატონ გიასთან დაკავშირებით ბევრ ერთმანეთს პატრიციონ ბოლო-ბოლო ფოთელები ვარ თორე ახლა თუ დავიწყეთ იმაზე საუბარი ვინ რა გზები დააგო? წვიმამ როჩა მოეწყა ის გზები და ისინი არ დავიწყებ ხა ყოველს გვაქვს უგონი ხო? ხოლო ხა არ გვინდა. არ გვინდა. კი ბატონო და ახლა თუ დავიწყეთ მაგი კი ბატონო გავაგზავნოთ ბოლომდე და ახლა თუ ხო არის მე მგონი და არის მე მგონი. ხო. ხო, ყველა ფოთლებმა ყველა ფერი იცის.